გამარჯობა. შეგეკითხებით რაღაცას რა. ის არის, ესეო თქვენია? YouTube-ისთვის ვაკეთებ გადაცემას. ესეთი ლამაზი სახლები რო არის, ფერადი რო იყო. ვთიბავ რა, მივდივარ, ვთიბავ და ვაწესრიგებ რა. აი როგორი იყო და მე როგორი გამოვიდა. ეხლა არა. თუ სურვილი გექნება თქვენ, მოვალ ერთი დღე. გამარჯობა მეგობრებო. როგორც იქნა დავიწყეთ ახალი ეპიზოდის ჩაწერა. დღეს მივდივართ თეთრი წყაროში. წინა ვლოგში ნახავდით, ალბათ რომ შევარჩიეთ ერთი პატარა სახლი. იქ მაცხოვრებელსაც შეუთანხმდით, რომ უნდა მივიდე და გავუთიბო. მართალია 2 დღით ადრე უნდა ჩავსულიყავი გუშინ წინ, მაგრამ ვერ მოვახერხეთ და იმედია რომ დღეს დაგხვდებიან. თუმცა რომც არ დაგხვდნენ, გითხრეს რომ ჩვენ რო არ ვიყოთ, კარგია იქნება მობრძანდით და გათიბეთ. ასე რომ ერთად ნახავთ როგორ გალამაზდება თეთრი წყაროს ერთ-ერთი ფერადი და მშვენიერი სახლი. რითი მივდივართ Volkswagen ტრანსპორტერით, რომელსაც ხშირად ნახავთ ხოლმე, იმიტომ რომ ამითი ვაპირებთ რომ ვიაროთ გასათიბად და გასალამაზებლად სხვადასხვა ეზოების. ეხლა ვაპირებ რომ ინსტრუმენტები ჩავალაგო, საბარგული დავადგი თავზე და სათიბელა მინდა რომ ზემოდან დავაკრო. თუმცა კიბე არ გამიკეთებია და აქ კი სხვა კიბით დავადებ ზემოდან, მაგრამ იმედია რომ იქ მოვახერხებ და ჩამოვიღებ. შეგვიძლია უკვე რომ დავალაგოთ ინსტრუმენტები და გავუდგეთ გზას თეთრი წყაროსკენ. შეგვიძლია რომ წავიდეთ. ჩამოვედით თეთრი წყაროში. მოვედით ჩვენ შერჩეულ სახლთან. სამწუხაროდ კარი დაკეტილი დაგვხდა. მაგრამ ნუ მე პატრონებისგან თანხმობა გვაქვს რომ ჩვენ რომც არ ვიყოთ, შეგიძლიათ მობრძანდეთ და გათიბოთ. ასე რომ ახლა ნელ-ნელა ინსტრუმენტებს ჩამოვალაგებ. გადავიტან ეზოში, კამერას ავაწყობ, შტატივს დავდგავ, ყველაფერს გავამზადებ და დავიწყებ გათიკოს. ამ სახლთან რომ მოვედი, ბიჭმა გამოიარა დაინტერესდა, ნუ ვის ეძებ და რას ეძებო. რო აუხსენი რისთვისაც ვიყავი, მეც მაქვს აქ ერთი ძველი სახლიო, თუ გინდაო ეგ გათიბეო. ასე რომ შეიძლება შემდეგი სახლი იყოს ეს. აი აქვე არის მეზობლად. შორიდან შეგახედებთ. ესეთი ძველი სახლია, სურუ აქვს ზემოთ ასული. ასე რომ შეიძლება ერთ-ერთ ეპიზოდში ეს სახლიც ვიხილოთ. ჩამოვალაგებ ახლა ინსტრუმენტებს, ხამუთებით დავალაგე, იმედია ადვილად მოვხსნი და თან ამ რაღაც კანალში არ ჩავარდები. შემდეგ უკვე შევძლებთ რომ დავიწყოთ გადაღება. Чуго. Ач. ესე იგი გამოვიცვალე. ეზოში გადავედი. ახლა ეზოს დავული, შევაფასებ, საიდან რა დავიწყოთ. სათიბელაზე დავაყენე სათიბი თოკი. ხერხი არ დამიყენებია, იმიტომ რომ მგონია რომ ბალახს მაგითი უკეთესად გავთიბო. ამოვქოქავ და დავიწყებ თიბოს. კამერები გამზადებულია, მე მგონი არაფერი გვავიწყდება. ასე რომ ეხლა დაგათვალიერებინებთ რანაირია ეზო და შემდეგ უკვე დავიწყებთ. მე პატრონემ მითხრა პირველად რომ ნახეთ ეს სახლი, რომ აქ ხეებიაო დაყრილი, ეგეც უნდა ვნახოთ და ან გადავალაგოთ, ან რაღაცა მოუხერხოთ. აი აქ სადღაც არის ხის მონაჭრელები, როგორც ჩანს დაყრილი. მოვემზადეთ, სათვალეები ადგილზეა, ხელთათმანები ადგილზეა, შეგვიძლია დავიწყოთ. დავქოქოთ სათიბელა და ეგ იქნება. უამრავი ობობაა ეზოში. მე ბავშვობაში მქონდა შიში ობობების, რომელიც ვთვლი რომ დავძლიე. და დღეს გამოჩნდება რეალურად დავძლია თუ არა.
ისევ ხერხი ჯობია დავაყენო. თორე რაღაც ცოტა მსხვილი მცენარეებია და შესაბამისად მირთულდება მათი მოჭრა. მოკლედ სათიბელას ცხვირი გაგვიფუჭდა რედუქტორი. არ იხსნება რომ ხერხი დავაყენო. რაღაცა მგონი თლიანად რედუქტორი ჩაიშალა, მაგრამ ხო ვეცდები რომ ისევ თოკი დავაყენო და ამ თოკით გავაგრძელო თიბო. იმიტომ რომ სათადარიგო რედუქტორი არ აქვს. ესე იგი არ გამოდის გათიბო, იმიტომ რომ თავი რო გავუფუჭდა ძალიან ხშირად მოშრება რა. ვერ თიბობს, მოკლედ როგორც უნდა თიბოვდეს ის. ერთი ვარიანტია რომ თვითონ თეთრი წყაროში ვიშოვო ეს რედუქტორი. და ნუ შემდეგ გავაგრძელო გათიბო. იმედია რომ იქნება თეთრი წყაროში მსგავსი მაღაზია და შევძლებ რომ ვიყიდო. ესე იგი წამოვედით. ეხლა მივდივარ თეთრი წყაროს ცენტრში. იმედია რომ ვიშოვე მაგ რედუქტორს, რავი. ხალხი ხო თიბავს აქ და იმათაც უფუჭდებათ ეს დეტალი ალბათ და იმედია რომ ვიშოვი და შევძლებ გავაგრძელო და მოვასწრო დღეს, იმიტომ რომ დიდი ეზო არ არის და ჩავთვალე რომ მეთქი უცბად მოვრჩებით თქო, მაგრამ ეს გაუთვალისწინებელი რაღაცეები სულ ხდება. ნახოთ, იმედია ვიშოვი. როგორც მოგვასწავლეს, გვირილას გვერდზეო არის რაღაც ავტონაწილებია უფრო, მაგრამ საერთოდ იმედია რომ იქნება. და შევძლებ რომ გავაგრძელო. ვიშოვეთ. მე მგონი რომ ეს არის ორნაირიაო და წაიღეო მოარგეო, თუ მოერგო ეგ იქნებაო და თუ არა და მომიტანე და შევცვალოთ. წავალთ ახლა, გავსინჯავთ და იმედია რომ ეს არის. ესე იგი, YouTube-ის დაწყება რო გადავწყვეტე, ვფიქრობდი რომ ძალიან ემოციურად რო იციან ხოლმე YouTuber-ებმა, რომ ეს რა დაგვემართა და სულ მგონია ხოლმე რაღაც ხელოვნურად ემართებათ და ნუ არიან ადამიანები, რომლებიც მაგას ხელოვნურად აკეთებენ ხოლმე. ნუ მე ვფიქრობდი რომ მეთქი ნეტა როგორ იქნება მეთქი მე რო დავიწყებ თქო და მე მგონი რაღაც ავად მიხდება ეგ ფიქრები. მეორე გადაღებაზე, პირველ გადაღებაზე ტარი მომიტყდა, მეორეზე ხერხი გაფუჭდა, ეხლა მთლიანი თავი გაფუჭდა. ერთხელ ვერ წავედი რომ ის ჩავსულიყავი, გამეთიბა კარგად და მოვსულიყავი. მე მგონი რომ წესით ერთი და იგივე უნდა იყოს. მგონი რომ ეგ არის და გადავრჩით. მგარი. აი, ხა გავტესტავ და დავიწყეთ რა. მალე დამასპონსოროს რამე, კაი ბრენდის ტექნიკა რო აქვს, თორე გავიტანჯია ჩინური რაღაცეებით თიბით რა. ეცხოცოდო ვარ. შე მე მგონი ეგ დავაყენეთ. მგონი რომ გაკეთდა და დავიწყებთ ახლა. დავიწყებთ კი არა, გავაგრძელებთ მუშაობას.
ესე იგი, ძირითადი ნაწილი გავთიბეთ. შუაში დავტოვე ხე, თავისით ამოსული ხე არის, იდეაში დარგული არ არის, მაგრამ რაღაც ციცარიელია და შეიძლება ეს ხე რო გაიზარდოს, ძალიან ლამაზი იყოს რა. ყოველ შემთხვევაში მე არ ჩავთვალე მოსაჭრელი და მე პატრონე თვითონ გადაწყვიტოს მე მოჭრის თუ არ მოჭრის. ეხლა გავასუფთავებთ ამ მოტიბულ ეზოს და უფრო ნათლად გამოჩნდება მე სად გვაქვს დარჩენილი ბალახი, სად არა და ასე შემდეგ. ახლა მოკლედ ამ ყველაფერს ავაგროვებთ, ერთ ადგილას დავაგროვებთ და შემდეგ ხელახლა ისევ გადავუვლით ერთი მოტიბით, ავთიბოთ. გამარჯობა. აბა. მოგწონთ? ძალიან. ზედო სუფთა როგორ ხო? დანას როგორი ლამაზი ჩუმი. ძალიან ლამაზი სახლია კი. აი, შემოგვიერთდა მე პატრონე. პირველი ემოციები რა ლამაზია. ძალიან მიხარი. აბა, როგორ მოგწონთ, ეგ მითხარით? ძალიან მომწონთ. ძალიან სუფთა ლამაზად. ყველაფერი ძალიან მომწონთ. გაიხარეთ. აქ არის ვაზი კიდე. ეს ვაზი არ მოვჭერი. ხეივანს გააკეთებთ რომ რაღაცა იყოს. იმიტომ ლამაზად. ლამაზად იქნება, ხო? იქ ცოტა იგეთ კუთხეში. ხო, ეხა ამას გავასუფთავებ, რაც ავიხ. ამასაც გავხვეტავ, იქ ვაგროვებ რომ. მე როგორი ლამაზი. იქ გასატანად ადვილი იქნება რომ რაღაცა იყოს რა. ეხა ამისი დაწვა არ შეიძლება, ცეცხლე წაუკიდო, ეგ არ შეიძლება. მოვისტრაფებთ ციცოცხლეებს და გაიხარე, კაი გიჩი. აქ როგორ ჩანს საყვავილეები გქონდათ ადრე? იცი რა იყო? ბზა. ბზა? ხო, მე გაპუჭდა. კი ბატონო. ძალიან ლამაზია. ხო. დავიხალე? ცოტა. რაღაც გამიფუჭდა სათიბელაზე და მაგიტომ მომიწია გაჩერება. მე წავედი იქ ცენტრში, ვიყიდე რაღაცა ნაწილი და გავაკეთე და მაგიტომ დამაგვიანდა, თორე ეხა უკვე მორჩენილი უნდა ვიყო წესით, თორე. კარგით, გავაგრძელებ მე და გაიხარე. ბოლოს კიდე შეხედათ ერთი როგორი იქნება. ფისოს ვეძახეთ და გადმოვიდა წეღა რაღაცეები ჭავა. აბა, შენს გითხარი ორი სიტყვა. აი. ლამაზი ეზო ყოფილა რა. ეს ადრე დაჟის გადავბარე, ორჯერ გადავბარე. მე აქ არ ვიყავ მე. გაიხარე, მადლობ. ხო, იქ დავაგროვე რომ. ხო. იქან ტაჭკას შენ საკონელი ყავს ან მე? ვისაც ყავს შეიძლება იმას დასჭირდეს და წაიღოს რა. ეხა ამისი დაწვა არ შეიძლება და მაგიტო იქ. არა. გახმობა და ვიღაცა წაიღებს. ხო. იქეთ დაჟე გადმოყრი იქეთ და დასუფთავება მიაქვს თავისთვის. ხო, რა ვიღაცას დასჭირდება წაიღებს. ეს ხე რავი მე დავტოვე რა აქ რომ ეს რო გაიზარდოს ლამაზი იქნება მე. ეს რა ხეა ვაფშე? კლეავი არის, ამონაყარი არის მაგრამ. ნახე, იქით ხე და შუაში რო არ იყო. ხო, იყოს, ხო. ხო და.
ეხლა ამას ცოტა მივასუფთავებ რა. და მე ამ კუთხეს გავასუფთავებ და ეგ იქნება. თუ არ დამიღამდა. ის შემოსასვლელსაც გავასუფთავებ და თუ გაიგო. რაღაცა გამიფუჭდა რედუქტორი იმაზე სათიბელაზე. მომიწია წასვლა ყიდვა გამოსვლა და მაგიტო შემაგვიანდა, თორე წესთ ახლა იქით უნდა ვაკეთებდე რა. აი, აღარ მოგესწრებს. ტელევიზორში როდის გვაჩვენებენ? აი, ზუსტად არ ვიცი. ტელევიზორში იმაზე YouTube-ზე დავდებ. YouTube. YouTube-ზე დავდებ. კაი. YouTube ჯობია ახლა უკვე ტელევიზიაში. ვიღა უყურებს ახლა ტელევიზორს. ეგრე. გაიხარ. კარგით. მადლობა. აქ შლანგი რო არის, მაინც მოვერიდე. არა. უბრალოდ ეხ სათიბელას არ გაეჭრა, მაგიტო რაღაცას დაიმსგავს. ეგ არის, ეს რო დავიწყო დამიბნელდება. კუთხე. არა, იმას ვიზავ რა ქვია. ახოთ რა, ამ დღეებში იქ ჯონი არის ხო მე მგონი გვერდზე. აქ რო ვიყავი მოსული გამოიარა და ჩემთანაც მოდიო კაცო. ეც მაქვს სახლიო გაკათიბეო და ახოთ შეიძლება იმასთანაც წამოვიდე ერთი დღე რა. ეხლა რაღაცა ადგილებში დაწოლილი ბალახი იყო, წესიერად ვერ აიღო, მაგრამ ხო, ეს ნაჩუქარ ცხენს კვილი არ გაესინჯებო. დავასრულეთ დღევანდელი ეზოს გასუფთავება. იმედია რომ მოგეწონათ და იმედია იმდენად მოგეწონათ რომ გამოვიწერთ არხს და დაალაიქებთ და დააკომენტარებთ. ყოველი მოხვედის დროს ვფიქრობ ხოლმე სხვა კონტენტი ხო არ შემერჩია მეთქი რა მინდო და ეს რო დავიწყეთ ხო, მაგრამ ბოლო შედეგს რო ვხედავ ხოლმე ძალიან მომწონს და ეს სიამოვნება ღირს ამათ. ასევე ვინც ცხოვრობს ძალიან გავუხარდათ, ძალიან მოეწონათ, ასე რომ მოკლედ დღევანდელი დღე მგონია რომ გამოვიდა. მადლობა რომ გვიყურეთ. ეხლა ჩავლაგდებით. ამოვქოქავთ ჩვენ ულამაზეს მანქანას და დავიძრებით სახლისკენ.